საქართველოს ფუნქცია რა არის? საქართველო ტრადიციულად არის ქვეყანა იმ ადამიანების, რომლებიც ეკლესიის წევრნი არიან. საქართველოს შეიძლება ითქვას ერთი დიდი ეკლესია. წმინდანინო იყო 14 წლის საქართველოში შემოვიდა. წარმართულ ქვეყანაში, წარმართული კერპები 14 წლის ბავშვს ეხლა არავინ არ მოусმენს და მაშინ საქართველოში როგორ შეეძლო რომ მეფიან დედოფლიანა გამხდარიყო მართლმადიდებელი ქვეყანა. ვახტანგ გორგასალის დროს ქრისტიანობა ავირჩიეთ. გიორგი მეშვიდეს დროს საქართველო პრაქტიკულად განადგურდა თემურლენგის შემოსევის დროს. ქართველებმა განაცხადეს ზაობა, სრულიად დახოცილიყვნენ, გამწყდარიყვნენ, ოღონდ ქრისტესათვის არ ეღალატა. არ გამოსულმანდა საქართველოს. შემოვიდა ერთხელ, შემოვიდა ორჯერ, ქვაზე არ დატოვა. და ბოლოს იდეურად დამარცხდა და გიორგი მეშვიდეს დაუწერა წერილი, კი ბატონო, ვაღიარებ, რომ საქართველო არის ქრისტიანული ქვეყანა. ანუ რა არის საქართველოს მისია? მსოფლიოს აჩვენებდა გმირობას, რომ ქრისტესათვის არა მარტო სიცოცხლე, არამედ სიკვდილის ღირს ჩვენ გზათავართ მოვკვდეთ ქრისტესათვის.